ნებრასკის შტატში სიკვდილით დასჯა გაუქმდა ინიციატივას კონსერვატორების კოალიციამ მხარი დაუჭირა, რომლებიც პატიმრის დასჯის ამ ფორმას მკაცრად ეწინააღმდეგებიან. ნებრასკა შეუერთდა იმ 18 სხვა შტატს და ვაშინგტონის ფედერალურ ოლქს, რომლებმაც სიკვდილით დასჯა გაუქმეს. ნებრასკის შტატში 1997 წლის შემდეგ პატიმრის სიკვდილით დასჯის შემთხვევა აღარ ყოფილა. ბოლოს ამერიკის შტატებს შორის სიკვდილით დასჯა მერილენდის შტატში 2013 წელს გაუქმდა. Come down.